ცხოვრება და ღვაწლი ივანე ჯავახიშვილისა. სერგო ჯორბენაძის ეს წიგნი ივანე ჯავახიშვილის ცხოვრებასა და მოღვაწეობას, მის ღვაწლს თბილისის უნივერსიტეტის დაარსებაში და ეროვნული მეცნიერების თითქმის ყველა დარგის განვითარებაში ეძღვნება. ეპოქის სახელები წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს, რომელსაც უძღვნით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაარსების 100 წლის თავს. დღეს ჩვენი სტუმარია პროფესორ გივი ლობჟანიძე. მოგესალმებით, ბატონო გივი. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. სერგო ჯორბენაძის ამ წიგნში არის ასეთი თავი: სამშობლოსკენ. ქართული უნივერსიტეტის დაარსება. შფოთვარე ეპოქა. 1917 წლის თებერვალი. დიდი ჯანგატეხილი იმპერია დაეცა. ეს ყველაზე ადრე სატახტო ქალაქმა იგრძნო. მეფე განდევნილია. 1917 წლის 11 მარტს ივანე ჯავახიშვილი უკვე კიტა აბაშიძეს წერს, რომ საქართველოს ბოლო ერთი საუკუნის მანძილზე ასეთი ბედნიერი ჟამი არ დასდგომიო. ამ წერილიდან სულ ცოტა ხანში იგი ტოვებს უკვე საკმაოდ წარმატებულ კარიერას პეტერბურგის უნივერსიტეტში და ბრუნდება სამშობლოში. აი ამის შემდეგ, ბატონო გივი, როგორ იწყება ივანე ჯავახიშვილისეული კონცეფციის, უნივერსიტეტის დაარსების კონცეფციის განხორციელება? ამ ხელა იდეა ერთ წამში და ერთ დღეს არ იბადება. ამიტომ ნებისმიერ სერიოზულ მოვლენას გარკვეული წინაპირობები გააჩნია. ამიტომ ივანე ჯავახიშვილის მოღვაწეობას გადავხედოთ პეტერბურგში. ბუნებრივია, ის ყოველთვის იყო ინიციატორი ყველა ღირებული წამოწყებისა, რაც უკავშირდებოდა სწავლა განათლებას, ერის მომავალს და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც ჩანს, ივანეს დიდხანს რაც უხებდა ეს პრობლემა და დიდხანს უნდოდა და დიდი ხანი ფიქრობდა ამაზე, თუ როგორ გადაჭრილიყო საქართველოში სწავლა აღზრდის პრობლემა. რამდენადაც მაშინდელი ინტელიგენცია, არაჩვეულებრივი ხალხი მიმობნეული იყო ევროპისა და რუსეთის უმაღლეს სასწავლებლებში და იქღებულობდნენ უმაღლეს განათლებას. ეტყობა, ეს პრობლემა სერიოზულად აწუხებდა ბატონ ივანეს და ფიქრობდა, რა გზით შესაძლებელი ყოფილიყო საქართველოში უმაღლესი სასწავლებლის დაარსება. წინასწარ არავინ არ იცოდა და არც ივანემ, როდის მოხდებოდა თებერვლის რევოლუცია და შემდეგ როდის მოყვებოდა მას ოქტომბრის გადატრიალება. ამიტომ მანამდე ფიქრობდა, ეტყობა, ამ პრობლემაზე და ამუშავებდა. რუსეთის სინამდვილეში არსებობდა ასეთი პრაქტიკა. ჯერ კიდევ 1914 წლიდან კანონით იყო დაშვებული კერძო სასწავლებლების დაარსება. თუმცა იქაც სერიოზული პრობლემა იყო და სულ რამდენიმე სასწავლებელი და კურსები და კლასები თუ არსებობდა რუსეთში. ამიტომ მე მგონი ამაზე უფრო ფიქრობდა ჯერ კიდევ 1914 წლიდან მოყოლებული. ეტყობა მის შემდეგ საქმიანობას, რომ ეს პრობლემა მას სერიოზულად ზულად აწუხებდა. და ბუნებრივია, როდესაც უკვე მოხდა თებერვლის რევოლუცია, მან კარგად დაინახა შესაძლებლობანი, რომ მომწიფდა დრო და დადგა და მოდი ასე ვთქვათ, ივანეს მარტო საუნივერსიტეტო პრობლემა კი არ აწუხებდა, ზოგადად ერისა და ქვეყნის პრობლემა აწუხებდა და პირველი რაც გააკეთა ზურაბავალიშვილთან ერთად საკითხი დასვა ეკლესიის ავტოკეფალიის დაბრუნების. ბუნებრივია, ეს ასე იოლი საქმე არ იყო და არც გადაწყვეტილა ასე ერთი ხელის მოსმით, მაგრამ აქედან ჩანს მისი ზრუნვა და ფიქრი სამშობლოსთან მიმართებაში. და ბუნებრივია, იქვე გაჩნდა იდეა, რომ ვიზრუნოთ საქართველოში უნივერსიტეტის გახსნისთვის. აქ იყო აკაკი შანიძე და შალვან უცუბიძე, ვისაც გაუმხილა პირველად ეს იდეა და სწორედ აქედან დაიწყო ჯერ კიდევ პეტერბურგიდან ამ თემაზე და ამ საკითხებზე მუშაობა. და დაიწყეს წესდებაზე და დებულებაზე ზე ფიქრი. სერგო ჯორბენაძე წერს, რომ 1917 წლის აპრილიდან ივანე ჯავახიშვილი საქართველოშია. აქ მას ძალიან დიდი ავტორიტეტი ჰქონდა და ფართო საზოგადოებამ იცის ამის შესახებ, რომ ის დაბრუნდა სამშობლოში და 1917 წლის 12 მაისს მოწვეული კრება უნივერსიტეტის დაარსებისთვის. რა ხდება შემდეგ, ბატონო გივი, როდესაც ივანე ჯავახიშვილი წაიკითხავს მოხსენებას ქართული უნივერსიტეტის დაარსების აუცილებლობის შესახებ?
ჩვენ ვიცით რომ ისტორიულად საქართველოში უმაღლესი სასწავლებლებიც აკადემიებიც არსებობდა და ამის ტრადიცია ქვეყანას ოდითგან გააჩნდა. მაგრამ ბუნებრივია ეს ის პერიოდია, როცა ეროვნული ნაკლებად ჟღერს და საერთოდ ეროვნულ ცნობიერებაზე ზრუნვაც და ფიქრიც არ იყო იოლი. ამიტომ რა თქმა უნდა, ამან უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა საზოგადოებაზე. Da inteligenciam პირველ რიგში ვინც მოისმინა ეს და მიწვდა ეს ინფორმაცია, აღტაცებული დარჩა ამ დიდი წამოწყებით. Თუმცა არა ერთაზროვანი ხედვა იყო ამ პრობლემისადმი. Იყო სკეპტიკოსებიც, რომლებსაც შეიძლება ღიმილსაც გურიდა ეს თემა, მაგრამ ივანე ჯავახიშვილი კარგად იცოდა რას აკეთებდა და ისიც იცოდა როდის უნდა გაკეთებულიყო ეს ყველაფერი. Სულ სხვა უნივერსიტეტი. აქ მეცნიერება მთელი თავისი მრავალფეროვნებით და აი მრავალფერადოვნებით სუფევსო, ამბობდა ივანე ჯავახიშვილი. ყოველი დიდი საზოგადო საქმე, დიდი ქართული საზოგადო საქმე მცირე ნივთიერი საფუძვლით დაწყებულაო, აცხადებდა ფილიპე გოგიჩაიშვილი. როგორ ეყრებოდა საფუძველი ბატონო გივი ქართულ უნივერსიტეტს? როცა იყრიბებოდა პროფესურა და თანამოაზრეები, ისინი თან მიმდევრულად განიხილავდნენ საკითხებს. ჩვენი ვრათ იცოდა ივანე ჯავახიშვილმა რა ჭირდებოდა უნივერსიტეტის გახსნას. პირველი პროფესორი და მას კარგად ჰქონდა გააზრებული ქართველი პროფესორები, რომლებიც უცხოეთში, რუსეთში მოღვაწეობდნენ და მან ჩვენი ვრათ იცოდა რომ ეს პოტენციალი ქვეყანას გააჩნდა. მეორე სტუდენტობა იქნებოდა თუ არა მსურველი უნივერსიტეტში მოწყობის და განათლების მიღების. მან კარგად იცოდა ქართველი ახალგაზრდების მისწრაფებაც და ამიტომ ეს ორი პრობლემა თითქმის მისთვის მოხსნილი იყო. და მესამე სერიოზული პრობლემა ეს იყო ტექნიკური მხარე. და ყველაზე დიდი პრობლემა სწორედ ეს მიაჩნდა ივანე ჯავახიშვილს და ფილიპე გოგიჩაიშვილი, ეს დიდი ფინანსისტი ადამიანი, რომელმაც კარგად იცოდა, აი სწორედ ის დაიყენა გვერდით და მასთან ერთად გაიაზრეს ეს ყველაფერი და ისიც კარგად ჰქონდათ გააზრებული, რომ ერი გვერდში დაუდგებოდა ამ დიდ საქმეს და ეს პრობლემაც გადაწყდებოდა. ივანე ჯავახიშვილი ცნობილია, რომ დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა ქუთაისის ინტელიგენციის დამოკიდებულებას უნივერსიტეტისადმი და აი თბილისის პარალელურად როგორ შეიქმნა ქუთაისში საუნივერსიტეტო კომიტეტი? კარგად ესმოდა ბატონ ივანეს და მის თანამოაზრეებს, რომ ქუთაისი ერთ-ერთი განათლების კერა საქართველოში ყოველთვის იყო და ეს თანადგომა ქუთაისის დიდ ძალას წარმოადგენდა. ამიტომ როცა ივანემ გამოაცხადა სახალხო მოძრაობა, საუნივერსიტეტო სახალხო მოძრაობა, აი ეს დევიზი გაავრცელა და დაიწყო რეგიონებში გასვლა, რომელი ქალაქი შეიძლებოდა დამდგარიყო გვერდით ამ დიდი პრობლემის გადასაწყვეტად, თუ არა ქუთაისი. ამიტომ სწორედ ქუთაისს მიაშურეს და უნდა გითხრათ, რომ ქუთაისმა ეს ძალიან კარგად მიიღო, კარგად არის აღწერილი თუ რა თანადგომა და როგორი ენთუზიაზმით ჩაერთო ქუთაისი ამ პრობლემის გადაწყვეტაში. და 1917 წლის 3 ივნის ქართული თავისუფალი უნივერსიტეტის საზოგადოების კრებაზე უკვე ივანე ჯავახიშვილი აცხადებს, რომ მეტი დახანება აღარ შეიძლება. უნდა იქნას გამორკვეული, აი მომავალი წლიდან მაინც თუ შევძლებთ უნივერსიტეტის გახსნასო. ფილიპე გოგიჩაიშვილი ამბობს, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ როგორმე დაიწყოთ საქმე. აი როგორ ხდება დაარსება ივანე ჯავახიშვილის ინიციატივით უნივერსიტეტის დამხმარე საზოგადოების და აი ამის შემდეგ როგორ გაიშლება მთელ საქართველოში საუნივერსიტეტო მოძრაობა? რა თქმა უნდა, მას ესმოდა პრობლემის სირთულე და მარტო ის საინიციატივო ჯგუფი ამ პრობლემას ვერ მოაგვარებდა. ამიტომ უპირველეს ყოვლისა მათთვის იყო სახსრების მოზიდვა ძალიან დიდი პრობლემა. აი იმისათვის რომ სახსრები მოზიდულიყო, ანუ ფულადი საშუალებები მოეძიათ, პირველ რიგში ინფორმაციის გავრცელება იყო საჭირო და იმ ადამიანებთან მიწვდენა ხმის, ვისაც ამის საშუალება და შესაძლებლობა ჰქონდა. ამიტომ მართლაც სახალხო მოძრაობა უნდა დაწყებულიყო და გააკეთა კიდევაც ეს ჯავახიშვილმა, ეს იყო მისი პირადი მოსაზრება, რომ აი ხალხში პროპაგანდა საუნივერსიტეტო განათლების. და თქვენ წარმოვიდგინეთ, ძალიან ბევრი ადამიანი გამოჩნდა, ისეთი ადამიანებიც კი, რომლებზედაც გათვლას არ აპირებდნენ. ასე რომ მართლაც ეს იქცა სახალხო მოძრაობად.
და ის საუნივერსიტეტო საზოგადოების კრებები, ზუსტად ერთი საუკუნის წინ, ივანე ჯავახიშვილის მოხსენებები ამ კრებებზე, ბატონო გივი, როგორ ჰქონდა მას ჩამოყალიბებული თავდაპირველი მუშაობის კონცეფცია უნივერსიტეტის? რა თქმა უნდა, ის ასაბუთებდა. პირველ რიგში მისთვის იყო არგუმენტაცია მთავარი. შესაძლებელია, აი ბატონის ერგო წერს კიდევც, რომ ეს ენაწყლიანობისთვის არა, ეფექტისათვის არა. ჯავახიშვილი აკეთებდა მოხსენებებს და პირველ რიგში აქცენტს აკეთებდა არგუმენტებზე. ეს არ იყო იოლის საქმე. ამიტომ ეს იცოდა, არავის აღარ შეეძლო მისი გაკრიტიკება. ამიტომ ბუნებრივი აღწევდა კიდევაც ამას, მაგრამ სკეპტიკოსები მაინც იყვნენ. წინააღმდეგობაც ბევრი ჰქონდა, უმტკიცებდნენ, რომ ჯერ ამისთვის მზად არა ვართ. ქვეყანა არ არის მზად ქვეყანაც, არც ინტელიგენცია არ არის ამისთვის მზად და ამიტომ მოდი გადავწიოთ ეს საკითხი და მანამდე მოემზადოთ. ჯავახიშვილი გრძნობდა, რომ ამ საკითხის გადაწევა შეიძლება მთლიანად მის უარყოფას ნიშნავდა. ამიტომ ის დაჟინებით მოითხოვდა, გათვლილი ჰქონდა, რომ აუცილებლად უახლოეს პერიოდში უნდა გახსნილიყო უნივერსიტეტი და მიაღწია კიდევაც. სამშობლოში დაბრუნებიდან 8 თვეში, 9 თვეში ეს პრობლემა გადაწყვიტა. თუ გავანაწილებთ ყველაფერს იმ დიდ როლებს, რაც ივანესთან სხვა დიდმა ადამიანებმა, მეცნიერებმა აიღეს თავის თავზე, მაინც ლომის წილი ივანესია აქ. ღმად პატივცემულო ბატონო ივანე, ნება მიბოძეთ მე როგორც ჩვენი ერის წინ მსვლელობის მონატრე ერთმა ქართველთაგანმა, ერთდროულ დახმარება ჯერჯერობით მოგართვათ 100 თუმანი ქართული უნივერსიტეტის დასაარსებელი თანხის გასაძლიერებლად. ზუსტად ერთი საუკუნის წინ ასეთ წერილებს მრავლადღებულობდა ივანე ჯავახიშვილი. როგორ იზრდებოდა ბატონო გივი ყოველდღიურად საუნივერსიტეტო ფონდი და ყოველდღიურად ასევე როგორ ხდებოდა რეალური, რომ მიზანი ასრულდება? აი ახდა საწადელიო მერე რომ იტყვის მოსე ჯანაშვილი. ყველაფერი იყო ძალიან ღია. ძალიან ღია. და ადამიანები არიშურებდნენ შესაძირს და ეს საზოგადოებისათვის, ფართო საზოგადოებისათვის ცნობილი იყო. მარტო შესაძირით ფიქრობდნენ, რომ გაძნელდებოდა საჭირო თანხების შეგროვება და ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ ეს დამატებითი შემოსავალი მოეძებნათ და თქვენთვის ცნობილია, რომ ლატარიის გათამაშებაც კი დაიწყეს ამის მეშვეობით, რაც სერიოზული სახსრები მოიპოვეს. და კიდევ და კიდევ შემდეგ ქველმოქმედებებში ჩაერთო მასა საზოგადოებისა და ვერ ვიტყვით, რომ აბსოლუტურად იმდენი თანხა შეგროვდა, რომ ყველაფერი უზრუნველყოს, მაგრამ შენობის შეკეთება, მინიმალური ავეჯის ყიდვა, მინიმალური დაიწყეს სულ და 40 სკამი შეუკვეთეს, მეტი საშუალება რომ არისო, რამდენიმე აუდიტორიის მე სამი აუდიტორიის მოწყობა შეძლეს და დიდი საქმე პატარათი იწყება. დიახ, ზუსტად საუკუნის წინ ხდებოდა ეს ყველაფერი, როცა ივანე ჯავახიშვილი და მისი თანამოაზრეები თითქმის ყოველდღიურად იკრიბებოდნენ, იმართებოდა უნივერსიტეტის საზოგადოების გამგეობის ხდომები, აი უკვე შემოდგომაზე საფინანსო კომისიის ხდომა იმართება, შემდეგ უნივერსიტეტის დებულება მტკიცდება და პრესაში ჩნდება ცნობა იმის თაობაზე, რომ თბილისის უნივერსიტეტი აცხადებს სტუდენტთა მიღებას. ამ წიგნში, ბატონო გივი, არის კიდევ ერთი თავი. პირველი კავკასიაში. როგორ ემზადებოდნენ ზუსტად ერთი საუკუნის წინ ივანე ჯავახიშვილი და მისი თანამოაზრეები, რომ ეს პირველი კავკასიაში თბილისის უნივერსიტეტი გახსნილიყო? არსებობდა აზრი, რომ ეს არ ყოფილიყო ქართული უნივერსიტეტი და თბილისის უნივერსიტეტი. ის ყოფილიყო ზოგად კავკასიური, ეს აზრიც მუსირებდა და უფრო იოლად შეიძლებოდა პრობლემის დაძლევა, ასეთი აზრიც არსებობდა, მაგრამ ივანე ჯავახიშვილს ეს არ სურდა. მას უნდოდა ეს ყოფილიყო ეროვნული, ქართული და ის თბილისში გახსნილიყო. და მიაღწია კიდევაც ამას, გამოცხადდა უნივერსიტეტის დაარსება და გამოცხადდა უკვე ძალიან ბევრს მაშინაც არეჯერა. საუკუნის წინანდელ მოვლენებზე ვსაუბრობთ, როცა კულმინაციას აღწევდა უკვე სამზადისი ივანე ჯავახიშვილის და მისი თანამოაზრეების უნივერსიტეტის დასაარსებლად. მაშინ სკეპსისი ნამდვილად იყო ალბათ საზოგადოებაში, რომ აი ის დღე ძველი სტილით
26 იანვარი ახალი სტილით 8 თებერვალი 1918 წლისა ნამდვილად დადგებოდა. ამ წიგნში კიდევ ბევრი თავია. ყველაზე მძიმე დღე ივანე ჯავახიშვილის ცხოვრებაში, სამზადისთან დაკავშირებული სხვადასხვა პრობლემები, პირველი ლექცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენად სრულყოფილი სურათი გვაქვს? მინდა რამდენიმე სიტყვა მოგახსენოთ ბატონ სერგოზე, სერგო ჯორბენაძეზე, ავტორზე ამ უზარმაზარი შრომისა. უნდა გითხრათ, რომ ის იყო ჩვენი თანამედროვეობის უთვალსაჩინოესი ადამიანი. დიდი პროფესიონალი, დიდი იურისტი. ჩემ დასაბედნიეროდ მე მას ვიცნობდი კარგად, ის ჩემი მასწავლებელიც იყო და შემდეგ ჩემი სადოქტორო დისერტაციის ოპონენტიც. ახლა რა შეეხება ამ წიგს? ეს არის ტიტანური შრომა. უდიდესი ყვაწლი. აქ ყველა მასალაა თითქმის დამუშავებული. ცნობილია, რომ უნივერსიტეტის გახსნა 1918 წლის ძველი სტილით 26 იანვარს, ახალი სტილით 8 თებერვალს, წმინდა მეფის დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს, სწორედ ივანე ჯავახიშვილის წინადადებით გადაწყდა. მანამდე მოსე ჯანაშვილი გაზეთ საქართველოში წერდა, რომ ივანე ჯავახიშვილის მხნეობამ ყველა დაბრკოლება დასწლია და ახალი ლამპარი აგვინთო. აი, როგორი იყო ის დღე? 1918 წლის 8 თებერვალი, როდესაც აქ ახალი ლამპარი აენთო. ის დღე განუმეორებელი. ივანეს უდიდესი ძალის ხმევა და ძალიან ხშირად ისმის კითხვა, რომ აი რატომ თქვა უარი უნივერსიტეტის რექტორობაზე, როცა ეს საკითხი დაისვა. ბატონი სერგო ამბობს, რომ სწორად მოიქცა, იმიტომ რომ როცა კითხეს რატომ თქვი უარი, მან თქვა, რომ მე იმ ხელ ავტორიტეტი ჯერ კიდევ და იმდენი ცნობადობა არ გამაჩნია საერთაშორისო დონეზე, როგორც მელიქი ჩუსამიდო. პირველ უნივერსიტეტს უნდა ყავდეს ღირსეული ადამიანი. ის იყო ერთადერთი ფაკულტეტის პირველი დეკანი ბუნებრივია სიბზის მეტყველების და ისიც კი უთხრეს, რომ აი ერთი ფაკულტეტი ცოტა ხომ არ არის. არა, ეს ცოტა კი არა, დიდიც არის, იმიტომ რომ ეს ისეთი ფაკულტეტია, რომელიც ყველა ფაკულტეტს მოიცავს, რაც მანამდე უნივერსიტეტებში არსებული ფაკულტეტებიო და მართლაც ასე იყო. იმდენი საგანი ისწავლებოდა ისეთი დისციპლინები, რომ ის ყველაფერს მოიცავდა და შემდეგ ვიცით როგორც განვითარდა მოვლენები. სერგო ჯორბენაძე ამ წიგნში აღნიშნავს, რომ რა თქმა უნდა, მაშინდელი პრესა აშუქებდა, მაგრამ არავის ჩაუწერია ინტერვიუ არც ივანე ჯავახიშვილთან, არც უნივერსიტეტის პირველ რექტორთან. ეს სიმწირე ნამდვილად აქვს ამ ისტორიას. ცნობილია, რომ უნივერსიტეტის გახსნასთან დაკავშირებული ყველა საორგანიზაციო საკითხი ივანე ჯავახიშვილმა მოაგვარა. უნივერსიტეტის პირველმა რექტორმა პეტრე მელიქიშვილმა თურმე ასე მიმართა საზოგადოებას: ვაფუძნებთ ქართულ უნივერსიტეტს იმისთვის, რომ საშუალება მივცეთ ჩვენს ხალხს მშობლიურ ენაზე აითვისოს მეცნიერული ჭეშმარიტების საწყისები და ასევე საშუალება მივცეთ მეცნიერებს, რომ შეისწავლონ ჩვენი სამშობლო საქართველო და კავკასიაო. როგორ დაიწყო ბატონგივი ფუნქციონირება თბილისის უნივერსიტეტმა 369 სტუდენტით და 7 პროფესორით? და ივანე ჯავახიშვილის პირველი ლექციით. ეს იყო ყველაზე მთავარი. ერთხმად ისურვეს, რომ ვინ უნდა წაიკითხოს პირველი ლექცია თუ არა ივანე ჯავახიშვილმა. და აღწერილიც არის, რომ უამრავი ადამიანი ესწრებოდა მის პირველ ლექციას. თუმცა იმ დღეს ვერ წაიკითხა ხალხმრავლობის გამო. ხალხმრავლობის გამო, მაგრამ პირველი ლექცია მაინც ის იყო პირველი ლექცია, რაც ივანე ჯავახიშვილმა წაიკითხა. და მთავარი ის არის, რომ დააკვირდით ლექციის სათაურს. ის უკავშირებს ისტორიას ადამიანს. თქვენი მრავალი სამეცნიერო შრომა ეძღვნება არჩილ ჯორჯაძეს. არჩილ ჯორჯაძის ოცნების ასრულება რამდენად იყო 1918 წლის 8 თებერვალი? არჩილ ჯორჯაძე და ივანე ჯავახიშვილი ერთმანეთს კარგად იცნობდნენ. მათ შორის 4 წელი იყო სხვაობა ასაკით. არჩილი 4 წლით იყო უფროსი ივანეზე. ივანე მას დიდ პატივს სცემდა. ეს იგრძნობა მათ ურთიერთობაში და უნდა გითხრათ, რომ ბუნებრივია, ნებისმიერი ადამიანის ოცნება იყო ის, რაც ივანემ დააგვირგვინა და მათ შორის არჩილიც. არჩილი რო იმ პერიოდში ცოცხალი ყოფილიყო, რა თქმა უნდა, მის გვერდით იქნებოდა და მხარს დაუჭერდა. ეს როგორც კი პირველი წიგნი მისი გამოვიდა 1911 წელს, პირველივე ეგზემპლარი როცა მიუვიდა მას, ივანე ჯავახიშვილს გაუგზავნა პეტერბურგში და მერე ცნობილია ივანეს ძალიან თბილი და კარგი წერილი ჯორჯაძისადმი. ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია.
თითოეული ქართველის ბიბლიოთეკაში. სერგო ჯორბენაძის ცხოვრება და ღვაწლი ივანე ჯავახიშვილისა და სიმბოლურია, რომ უნივერსიტეტის დაარსების 100 წლისთავისადმი მიძღვნილი გადაცემათა ციკლიც სწორედ აი ამ წიგნზე საუბრით დავიწყეთ. რა თქმა უნდა, სრულდება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. 2018 წლის 8 თებერვალს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაარსების 100 წლისთავს ვიზეიმებ. ეპოქის სახელები გადაცემათა ციკლს შემოგთავაზებთ, რომელსაც ამ მოვლენას მიუძღვნით და შევეცდებით ავსახოთ, როგორ დაიწყო აქ ქართული უნივერსიტეტის მაგისცემა ზუსტად ერთი საუკუნის წინ. და ამ 100 წლის მანძილზე მთელი ქვეყნის მაგისცემა როგორ ისმის აქ. მომავალ შეხვედრამდე.